აი ესე მითხრა, წარმოგიდგენია? აი ესე პირდაპირ ადგა და უბრალოდ აი ესე თქვა. არ მჯერა. შოკში იყო ყველა. გიყვარს ნინა? ორივე ქართველი დიასახლისი ვარ. ძალიან შემრცვა მაგ სერიალს რო უყურე. ესე რო ქნას ესე და აუ ხო ესე რო ქნას და აუ ხო ესე რო ქნას და აუ მაშინ მიდი შენ გადაიღე ბოლო. გიორგი ლიფონავა არის ჩემი რეჟისორი. ისი სხვათა შორის კაი შემახსენდა გადავახვიე ხა ცოტა წყნარ უნდა ვუყურო. მიშა მშვილდაძემ დაურიგა დედა ჩემს. მარტო ერთი ქმარი ყავს? შენი და ყოჩის ისე რაღაცა ცოლ-ქმრის პონტიო კარგად გამოვიდაო რა. მოდი ვთქვა ხშირად ხშირად. მოკლედ მოხდა ასეთი რამ. დათომ რო უღალატა. ჩვენ მე და ყოჩი ერთმანეთს ვლოცავდით, გამვლელი და დაწყო ყველამდე თავს იპარსა, ვიცი? თავს იპარსა და ისე გავაბრაზდი. გარდა იმისა, რომ ჩემი ქმარი შემიყვარდა, ძალიან მომეწონა. დედა, აი სახინკლეში მოგვიყვანა მამამ იქიდან მეუბნებიან ხოლმე. რატომ დაგაჯარე იმას? აბა მიდი ეხა ან დროს და სხვა ბიჭების და გოგოების მშობლებს ან მათ კითხე. გლოსი, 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 გლოსი. გინდა ფუნჯი გაჩქო? ანუ ეს ძალიან კარგი ფუნჯია. ბარემ აქვე ვარ და დამთავრება ის რა, ჰა? ელო ნინა მოვიდა.